Михаил Саакашвили сада националური მოძრაობის წარმომადგენლების წინასაარჩევნო შეხვედრები რაჭაში იონისრაიონის სოფელ ხარში გაგრძელდა. Националური მოძრაობის მიერ ტრადიციულად მობილიზებული იყო ყვითელი ავტობუსები და სამარშრუტო ტაქსები, რომლებსაც იონისოფლებიდან ასევე მეზობელი რაიონებიდან ორგანიზებულად მიჰყავდათ მოსახლეობა და პარტიის აქტივისტები. სახელმწიფო დაცვის სამსახურმა მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს განუცხადა, რომ შეხვედრა დახურული იყო და გადაღების საშუალება არ მისცა. შეხვედრა 15 წუთს გაგრძელდა. როგორც ადგილობრივმა განაცხადეს, პრეზიდენტი მოსახლეობა სასმელი წყლისა და გაზაფხულების პრობლემის მოგვარებას დაპირდა. Президент Арасмус Артровец кубринат, უკვე მეოთხე ვიზიტი იყო რაჭაში, კოლჩამოსულაზე ახალახალი საქმეები კეთდება. ძალიან მაყურებელი ვარ. საუბარი შეეხებოდა რაჭის აღმშენებლობას. უამრავი რამ გაკეთდა, აქ საშინელი გზები იყო. რაჭაში ჩამოსვლას, აი ამბროლა უნდა თუ ჩამოვიდოდით, მე ონში ამოსვლას საათები უნდებოდით. გზა გაკეთდა, საავადმყოფო გაკეთდა, სკოლებში რეაბილიტაციები. კმაყოფილი ვარ იმით, რომ მეწერილი მქონდა გადასაცემი და ონის ადგილობრივმა მთავრობამ არ მიმიშვა პრეზიდენტთან. მეგონა ტელევიზიაში ხანდახან იყო ასეთი ეპიზოდები და მეგონა რაც ცოტა ის როგორ გაზიადებული, მაგრამ არა, ეს რა ვნახე, გადამიძგენ წინ.